გამარჯობათ. ეხა ამ წუთში ვიმყოფები თორბელიანის მოედანზე, სადაც მიმდინარეობს ამ კონკრეტული მონაკვეთის სრული რეაბილიტაცია და მინდა უბრალოდ გაგიზიაროთ თქვენს ის სიხარული, ის სილამაზე, რაც აქ კეთდება და მართლაც მიამაყება, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება მიმდინარეობს ქალაქის ცენტრში. 20 მაისისთვის პლანად უნდა იყოს დასრულებული ყველანაირი სამუშაოები, კეთილმოწყობილი, გამწვანებული, დალაგებული, დასუფთავებული და უკვე ყველა შეგვეძლება ამ კონკრეტული ადგილის უკვე რეაბილიტირებული ორბელიანის ნახვა და მისი მიმდებარე კუჩების. მე მინდა ახლა თქვენს გაჩვენოთ, თუ რა სამუშაოები მიმდინარეობს, რა ეტაპზეა, რა მდგომარეობა აქ, რომ თქვენს გქონდეთ სრული ინფორმაცია. მოდი მე დავიწყებდი მიწისქვეშა პარკინგით, რომელიც ზოგადად პარკინგის თემა, თქვენ იცით, რომ საკმაოდ აქტუალური თემაა ქალაქში, საკმაოდ პრობლემური მიმართულება არის, იმიტომ ფაქტიურად არ არსებობს მიწისქვეშა პარკინგები დედაქალაქში და ჩვენ დაწყებული გვაქვს ამ მიმართულებით მუშაობა და პირველი პროექტი, რომელიც განმახორციელებს, ზუსტად ეს იყო ორბელიანის მოედანის მიმდებარე ტერიტორია, დაახლოებით 170 ავტომობილზე იქნება მიწისქვეშა პარკინგი, რომელიც როგორც ევროპულ განვითარებულ ქალაქებში არის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი, სუფთა, დალაგებული, აი გაჩვენებთ ახლა ყველაფერს და თქვენ თვითონ დარწმუნდებით თუ რაზე ვსაუბრობ. ეს არის პარკინგის ჩასასვლელი, რომელიც იქნება ორმხრივი, ანუ ჩასვლა საქედან შეგეძლებათ და ამოსვლა შესაძლებელი იქნება თავისთავად. საკმაოდ დიდია, დაახლოებით 170 ავტომობილზე არის. ასევე არის განკუთვნილი სპეციალური ადგილები შიშუმუპირთათვის. მაქსიმალურად სახანძრო სისტემა ყველანაირად, აი თქვენ ხედავთ. ეს არის სპეციალური სპლინკერები. აი როგორც მოთხოვნილი არის ევროპული სტანდარტებით, ზუსტად ყველაფერი ისე არის გაკეთებული. თავისი დახაზვები, თავისი უსაფრთხოება, ვიდეო კამერები, ყველანაირად, აი ყველანაირად აღჭურვილი არის და ძალიან მაგარი სივრცე გამოვიდა. 170 ავტომობილზე არის ეს მიწისქვეშა პარკინგი და მე ნამდვილად მიამაყება, რომ ვიცით, რომ ჩვენი დაპირება იყო ამ მიმართულების მოწესრიგება და ეს არის პირველი პროექტი, რომელიც განვახორციელეთ დაახლოებით 170 ავტომობილზე. ძალიან სრული სივრცეა და თავისუფლად არის შესაძლებელი ავტომობილებით ჩამოსვლა. იქ ახლა ბოლოში აღარ წავალ, არის სპეციალური ლიფტი არის დამონტაჟებული შიშუმუპირთათვის, ყველანაირად ადაპტირებული არის. ეს აქ იქნება დაცვის ოთახი, რომელიც ტექნოლოგიურად აღჭურვილი იქნება, აქ იქნება გადახდის აპარატები, ანუ ყველანაირად მოწესრიგებული კიბე, ვისაც ფეხით ასვლა უნდა, ჩამოსვლა უნდა და რა ვიცი, მე მგონი ძალიან მაგარია. ეხა შეგვიძლია გადავიდეთ თვითონ მოედანზე, სადაც სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც როგორც გითხარით, უნდა დამთავრდეს 20 მაისისთვის და უკვე შეგვეძლება დასრულებული, განახლებული, გალამაზებული ორბელიანი და მის მიმდებარე ქუჩების დათვალიერება და ნახვა ყველას. დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული თქვენგანიც სიამაყით აღიფსება, როდესაც მოვა და ნახავს აქ ჩატარებულ და განხორციელებულ სამუშაოებს. ძალიან მაგარი კიდევ ერთი უბანი შეიქმნა, განახლდა ჩვენს დედაქალაქში. გამარჯობათ. აქ მიმდინარეობს ახლა სამუშაოები, ესეც მთლიანად განახლებული არის, მოწესრიგებული არის. დაახლოებით 20 შენობა ნაგებობის მოწესრიგება მოხდა და ირაკლი, აქედან 13 არის მე მგონი კულტურული მემკვიდრეობა. 13 არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელსაც ან უფრთხილდებით და თითოეულ დეტალზე გვიწევდა მუშაობა, რომ მაქსიმალურად შენარჩუნებული ყოფილიყო. ეს არის სამუშაო მოედანი. ძალიან დიდი ფრონტია გახსნილი იმისთვის, რომ მთლიანად მოწესრიგებული და დამთავრებული იყოს სამუშაოები. ჩვენ მხოლოდ ფასადურ ცვლილებებს არ ვაკეთებთ, ეზოებში შევდივართ და ეზოების მოწყობა ხდება ყველანაირად, რომ ადამიანები იქ მცხოვრები, ადამიანები ყველან იმ ცხოვრება, ადამიანებს ყველანაირი პირობები ჰქონდეთ და ყველანაირად მოწესრიგებული იყოს
ეს კონკრეტული მისამართები, როდესაც იქნება სამუშაოები დასრულებული. აქ არის უნიკალური ეზოებია ამ კონკრეტულ კუჩებზე, ეხა გაჩვენებს, შეგვიძლია შიგნით შევიდეთ და რა სილამაზეა. მინდა გაჩვენოთ ყველას. ეი. აქ ამ სკვერის მოწესრიგებაც მოხდება სრულად, განახლდება, განკონდება, ახალი ნარგავები დაირგება და ეს ძალიან დიდი სივრცე გვექნება ქალაქში, სადაც ადამიანს ექნება შესაძლებლობა გამოვიდეს ოჯახთან ერთად, დაისვენოს ქალაქის ცენტრში. ასევე დაყენებული არის აქ სპეციალური გიდრანტები, ეს არის სახანძრო უსაფრთხოებისთვის. გიორგი, ეს ძეგლია, ხო? ესეც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. აქაც ახლა ბოლო შტრიხები მიდის სამუშაოების, თავდება. 20 მაისისთვის მთელი სამუშაოები უნდა იყოს დასრულებული. მართლა ძალიან ლამაზი გამოდის, ძალიან დიდი ფრონტია სამუშაოების გახსნილი. მოდით, ბიჭო. ახლა შეგვიძლია ერთ კონკრეტულ ეზოში შევიდეთ და გაჩვენოთ რა სილამაზეა. გამარჯობა. აქაც სრულდება სამუშაოები, ულამაზესი კიბია, რომელიც რეაბილიტირებული იქნა. აი, ეს არის ის, რასაც ჭირდება შენარჩუნება, რასაც ჭირდება მოვლა პატრონობა. ეს არის ჩვენი თბილისის ხიბლი, ჩვენი თბილისის სილამაზე, რომელსაც უნდა გაუფრთხილდეთ და შევინარჩუნოთ. მეორე ზოც არის, სადაც სამუშაოები მიმდინარეობს, იმასაც გაჩვენებთ, დავათვალიეროთ. ირაკლი, რამდენი გვიჭდება მთლიანად ამ პროექტის განხორციელება თავისი კეთილმოწყობით? ახლობით 68-70 მილიონამდე ძდება. როგორც ამ სახაში შედის როგორც შენობების კაპიტალური დამაგრებები, ასევე რეაბილიტაციის სამუშაოები, კეთილმოწყობის სამუშაოები, გარდა ამისა ორი, როგორც ჩვენმა მაყურებელმა ისიც, ორი დიდი პლანე პარკი შედის ამ რეაბილიტირებულ არეალში და 20 მაისისთვის, როგორც ჩვენ ახსენეთ, უკვე ყველანაირი სამუშაო დამთავრებული იქნება. დაახლოებით 70 მილიონი ბიუჯეტდება ამ სამუშაოების წარმოება. აი, ახაც მიმდინარეობს შიდა ეზოს მოწესრიგება, ეს აივნები ძალიან ლამაზია, ხით არის გაკეთებული. ფაქტიურად ნარჩუნდება ის ყველაფერი, რაც იყო, უბრალოდ იქნება განახლებული, გალამაზებული, მოწესრიგებული. ეს არის ფაქტურად ახალი შენობა ნაგებობები. ესე იგი, როგორი მდგომარეობა იყო ის, რისი აღდგენა შეუძლებელი იყო? მოხდა მათი დემონტაჟი, იმიტომ რომ ახლაც უმძიმეს მდგომარეობაში იყო შენობა ნაგებობები და ფაქტურად მოხდა ახლის გაკეთება და ახლით ჩანაცვლება.
აქ არის კიდევ ერთი ძალიან ლამაზი ეზო, რომლის რეაბილიტაცია განხორციელდა, მოწესრიგდა. გამარჯობათ. ეს არის ახლა მეორე ეტაპი, ამაზე უკვე ტენდერი გამოცხადებული გვაქვს, აქაც ამდენ მდგომარეობა და ამ პროექტის ფარგლებში ამის რეაბილიტაციასაც ვახორციელებთ. ეს უკვე გაკეთებული და მოწესრიგებული. ნახეთ რა სილამაზეა. ძალიან ლამაზი გამოვიდა. აი ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა, მომეწოდებინა ინფორმაცია თქვენთვის ამ კონკრეტულ სარეაბილიტაციო არეალთან დაკავშირებით. სამუშაოები, როგორც გითხარით, 20 მაისისთვის იქნება დამთავრებული, მთლიანად დასრულებული, კეთილმოწყობილი, დასუფთავებული, სადაც უკვე ნებისმიერ თბილისელს, ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა უკვე ვისარგებლოთ ამ ლამაზი არეალით. მინდა ასევე ვთქვა, რომ აქ მცხოვრები ადამიანებისთვის ამ პროექტის განხორციელება არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათი საცხოვრებელი ფართებს უკვე სხვა ღირებულება აქვს, სხვა ფასეულობა ეს მათთვის. თუ გუშინ მაგალითად იმ ავარიულ მდგომარეობაში ღირდა 100 ლარი, ამ სამუშაოების შემდეგ ღირს 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ მეტი. და მიხარია, რომ ეს იკეთე შევა მათ ოჯახებში. ასევე ტურისტულად საკმაოდ საინტერესო ადგილი არის, ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს, ბევრი ტურისტი დადის ამ კონკრეტულ ადგილზე და ეს უკვე განახლებული, მოწესრიგებული ორბელიანის მოედანი და მისი მიმდებარე ქუჩები, ვფიქრობ, კიდევ უფრო მეტ ინტერესს გააჩენს, კიდევ უფრო მეტი ტურისტი მოვა და ისარგებლებს აქ განთავსებული კონკრეტული ბარები იქნება, ეს მაღაზიები იქნება, რაც გაკეთდება შემდეგ. და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ ამით არ უნდა დაგვაყოფილდეთ და პირიქით, უფრო მეტი ასეთი ქუჩების რეაბილიტაცია, უბნების რეაბილიტაცია განვახორციელოთ და ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ზუსტად ეს გახლავთ, რომ მოვახერხოთ იმ სილამაზის შენარჩუნება, იმ სიმდიდრის შენარჩუნება, რითაც ვამაყობთ ჩვენ და რასაც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა ქვია. შესაბამისად, ჩვენ ამ მიდგომას ვაგრძელებთ და შემდეგ პროექტებს მოგახსენებთ, თუ რის რეაბილიტაციას ვაპირებთ მომდევნო თვეების, მომდევნო წლების განმავლობაში. მადლობა მინდა გითხრათ და 20 მაისისთვის უკვე ყველას ერთად გვექნება შესაძლებლობა ნახოთ ეს კონკრეტული არეალი უკვე რეაბილიტირებული და მოწესრიგებული. აბა, მშვიდობიან დღეს გისურვებთ და ნახვამდის დროებით.